გამარჯობა, მივესალმები ჩემ გამომწერებს. მინდა რომ დღეს ვისაუბრო გუშინდელ მოვლენებთან დაკავშირებით. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეხლა ერთი აუზაური ატეხეს ნაცებმა და ქოცებიც, რა თქმა უნდა, მოწოდების სიმაღლეზე არიან და მთავარია აი ეს კერა ჩაახშონ რა, ეგრეთ წოდებული პროტესტის და ეს ტრიბუნებად ქცეული ტელევიზიები თუ თურმე ქვეყანაში მეტი პრობლემები არ ყოფილა ნიკა მელიას დაკავების გარდა. ეხლა მე მინდა მოვფანტო ამათი პროპაგანდა და დეტალურად მოგახსენოთ რაში არის საქმე, ჭეშმარიტი არსი ყველაფრის და რო აქ მეტი არაფერი არ ხდება, ვიდრე იმის გარდა, რაც ამ ორივე მხარეს აწყობს. სადაც არ გადართავ, გვესმის ასეთი ნარატივი, რომ აუ, დემონსტრანტ ქალებზე იძალადეს, პირველი ეს. მეორე, ოპოზიციონერი დეპუტატი ნიკანორ მელია დააკავეს თუ პოლიტიკოსი მაპატიეთ. დიდი განსხვავება არ არის, ეგენი ერთად არიან ყოველთვის იქ. ნადეპუტატ არის დეპუტატი, ერთი ოხერია ეს. გიგი დააკავეს და ხარაზიშვილს პირდაპირ ივანიშვილი ურეკავს და ძალადობდა ხალხზე. ეს არის დღევანდელი ქართული რეალობა. დღევანდელი ქართული რეალობა არის ეს, როდესაც ქვეყანაში 1,800,000 ადამიანი 3,700,000-დან სიღატაკის ფსკერზე იმყოფება. ეს. ახლა რეალურად რო ვილაპარაკოთ და რასაც ვიტყვი, არავინ არ იფიქროს ეს ქოცების გასამართლებლად არის ნათქვამი, მაგრამ ხო უნდა გვესმოდეს რა ჭეშმარიტი არსი ყველაფრის რაში მდგომარეობს, იმიტომ სიბრმავე არის ყველაზე დიდი დანაშაული. ხო და ის კაცი, თქვენ რო დღეს ძალადობას ედავებით, ნაცებო, ის ხარაზიშვილი ხარება, ის თქვენი სისტემის წევრი არ იყო? და ორი გვამის ამბავში იქ მერაბიშვილი რო ყავდა თავზე მდგომად პირდაპირ რო უკვეთავდა ასე ორი გვამიო, იქ არ იყო? არ ეძებდა იმ ორ გვამს, არ უნდოდა იმ ორი პირის ლიკვიდაცია? ხო იყო. და მაშინ ესეთ შეკითხვას დაგისვამთ, მაშინ ვინ ურეკავდა მაგ ხარება ხარაზიშვილს ორი გვამის ლიკვიდაციის ავტორიზაციას ვინ აძლევდა? გამოდით და თქვით, ვინ აძლევდა? რა დემონიზებას აკეთებთ ამ იდიოტის? ისედაც ბრიყვია. ტიპ შეხედავ, ახლა ვინმეს თუ გონია რომ ძალოვან უწყებებში, იქედან მოვდივარ ძალოვანი უწყებებიდან, 10 წელიწადი ნამსახურები მაქვს საქართველოს შეიარაღებულ ძალებში და სპეცრაზმი იქნება თუ რამე იქნება შინაგან საქმეთა სამინისტროში, ყველა არის დაკომპლექტებული მაინც არმიის დანაყოფებიდან და ყველას ვიცნობ ის სპეცრაზმის წევრები შეიარაღებულ ძალებში ყველა ჩემი მეგობარი იყო, ყველას ვიცნობ, ყველა მაფასებს, ყველასთან ურთიერთობა მქონდა და გარკვეულწილად ვინარჩუნებ რა. დღესაც რაღაცა კონტაქტს ამ ხალხთან ვინარჩუნებ, იმიტომ ისინი არ არიან ცუდი ბიჭები. პირდაპირ თუ ვინმე ცდილობს იმას, რომ მოახდინოს მათი დემონიზება, ხო? მაშინ მე ასე ვეტყვი, რომ ეს ასე არ არის რა. ყოველ შემთხვევაში შეიარაღებული ძალების სპეცდანაყოფებში ვინც მსახურობს, ცუდი ბიჭები ნამდვილად არ არიან. და პოლიციაში მერე იქედან უფრო სპორტსმენები შეიყვანეს და აწყობთ რა. მე ამაზე ბევრჯერ მილაპარაკია, რომ სპეციალურად მოყავთ გონებასუსტი ტიპები, რომლებზეც ბრძანების გაცემა ხდება. ის გარკვეული პლანირება, სწავლება შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცდანაყოფების ყოველთვის აღებული აქვს თავზე თავდაცვის სამინისტროს. აი ასე ხდება კვება შეიარაღებული ძალებიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს ინტელექტუალური ბაზის. არავინ არ მოგატყუოთ თქვენ ეს ასეა. ამას რატო გიყვებით? იცი, ამას იმიტომ გიყვებით, რომ რასაც ვლაპარაკობ, ის ვიცი. მაგრამ შინაგან საქმეთა სამინისტროში ისეთი ტიპები, რომლებიც არის ხარებები, ესეთები, ისინი. იმას რეალურად შეხება არც ერთ ძალოვანი უწყების ელიტასთან არ ქონია. ესენი იყვნენ ზომდერები, ყოველთვის ზომდერები იყვნენ რა. ომში რაღაცა საოცრებები არა აქვთ ქვეყნისთვის გაკეთებული, ყოველთვის იდგნენ არიერგარდში, რაღაცა უკან და არ აინტერესებდათ რა ხდებოდა, როგორ ხდება. იქ თუ რამე ხდებოდა ქვეყნის საჭირო თემაში, ყოველთვის ამ დარტყმას იღებდა თავზე უბრალო ადამიანები რა. ეხლა დისკრედიტაცია ძალოვანი უწყებების იმ ინტელექტუალური ბაზის, რომელიც. ნამდვილად ემსახურება სამშობლოს და ემსახურებოდა, ხო? მოხდეს ამ იდიოტი ბლაგვსახას ფორმით, მე მიმაჩნია ყველანაირად მიუღებლად. ეს ასე არ არის რა. თუ ვინმე მოახდინა შეიარაღებული ძალების და პოლიციის დისკრედიტაცია, მოახდინა მაშინ, როდესაც იქედან გაუშვეს პატიოსანი ადამიანები, თავის საქმეზე შეყვარებული ადამიანები და მაშინ ეს მასა დღეს აქ რო წივის და კივის და კონცერტებში დგამს ქუჩაში, მაშინ ეს ძალიან ინერტულად უყურებდა ამ ყველაფერს, ჩვენი საქმე არ არის, მერე იქ რა მოხდება, მერე რა იყო თუ 10, 15, 16 წელი ნამსახურებ კაცს ჯარიდან გამოაგდებენ, მე ხო არ მეხება, მე სამოქალაქოზე ვცხოვრობ, ჯარში არ წავალ, აი ესეთი მიდგომები იყო და მიიღეს ის რაც მიიღეს. მიიღეს საბოლოო ჯამში საკუთარი მათრახი და ალალი იყოს ეხლა ვის ტრაგზეც ეს მათრახი ხვდება, იმიტომ რომ თანამონაწილეობა თქვენი ამ ყველაფერში არის. 3000 ვეტერანს რო გამოგიყრიან შეიარაღებული ძალებიდან და გარწმუნებენ, რომ ეს ნორმალურია და მათ თანამდებობებს იკავებდა ბოზი იზორიას ცოლები, ბოზი იზორიას სამეგრელოდან ჩამოყვანილი სასტავები, რომლებმაც ქართული ენაც კი არ იცოდა წესიერად. ნუ ვთქვათ, ჩვენ ნორმალურად რაშია საქმე. როდესაც ესეთი დიალოგები მიდიოდა სამინისტროში გინდა მუშაობა, რად გინდა სხვა რამე ისწავლე მეგრული და კომპიუტერიო. მე შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, მე რეალობას ვლაპარაკობ. ხო, აი ის ხალხია დღეს, რომ მოგადგათ და გირტყამთ და გიცითლებთ უკანალს. და ალალი იყოს, ვისაც ეს ხვდება დღეს, იმიტომ რომ ეს არის თქვენი სიჩუმის შედეგი. რა გინდათ ამ ხარებასთან? ეს ხო თქვენი ხელთათმანი იყო. და უკანალში ამოსობის დროს, როდესაც ქაღალდს ისვამდით, ეს ხელთათმანი გეკედათ, რო არ დაგსროლდათ. დღეს ამ ხელთათმანს ხმარობს სხვა. აგერ ახლა რა ვიცი, რა გელაპარაკოთ. წესიერი გამოძიება რო ჩატარებულიყო, არც გონდა რომ არ ყოფილიყავით ოპოზიციაში და არც ესენი ხელისუფლებაში, მაგრამ წესიერებაზე ცოტა ზედმეტი არის ლაპარაკი. მერე მეორე, ნიკანორ მელია დაიჭირეს. მოდი გავშიფროთ ეს მომენტი, რა ხდება საერთოდ. და ეს ის ნიკანორ მელია არ არის, რომელიც ხალხზე ძალადობდა და დაკავებული იყო ეგრეთ წოდებული რუსული აქციების დროს. ხო იყო ესეთი ფაქტი. ხო იყო დაკავებული. ვინ მისცა მის საწინააღმდეგოდ ჩვენება, რო 8 ტელევიზიას ვეუბნები? აი გეკითხებით, ვინ მისცა? ვინ მისცა, იცით? დღეს რო ამერიკაში გააპარეს ის ზონდერი, ვინც ხალხს კომატოზურ მდგომარეობაში აგდებდა, აგერ ამ აქციებზე გედედეს უფროსი ყოფილი ირაკლი შაიშმელაშვილი. ირაკლმა შაიშმელაშვილმა მისცა მის წინააღმდეგ ჩვენება, რომ ნიკანორ მელია ძალადობდა ძალოვანი უწყების თანამშრომლებზე. აბა, რატო არ უსვამთ? დღეს რო ექსპერტად აქ გყავთ გამოყვანილი და თურმე ოცნებები ქონია, რომ მერე სტუდენტებს ასწავლის ირაკლი შაიშმელაშვილი და იდიოტობებს რო რაღაცას ზღაპრობთ. ამას რატო არ უყვებთ? როგორ უნიჭო სცენებს დგამთ, ბიჭო? თქვენი ეგრეთ წოდებული საპნის ოპერები რატო არ მიდის მეტი შორს? თქვენ გონიათ გუშინ ჩვენ თვალები არ გვქონდა და დღეს სიბრმავითა ვართ შეპყრობილი. ყველას ვთხოვ, ვინც უყურებს, გააზიაროს, მოიწონოს ეს ვიდეობლოგი. ბევრმა უნდა ნახოს ნამდვილად რა. ესე იგი, დეზერტირი კეზერაშვილის ტელევიზიით, დეზერტირი კეზერაშვილის. ყველამ კარგად ვიცით, რომ კეზერაშვილი არის წარმოშობით ებრაელი. საკუთარ ქვეყანაში გაასამართლეს, იმიტომ რომ დეზერტირია ისრაელის არმიაში, მან არ იმსახურა. და ძალიან ძლიერი სახელმწიფოა. აქედან თუ ვინმე მიყურებს, ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ებრაელი და მინდა ჩემი სიყვარული და ჩემი პატივისცემა დავადასტურო ქრისტეს რჩეული ერის მიმართ, კაცო. მე ვარ ქრისტიანი და ვკითხულობ ბიბლიას და მე ძალიან კარგად ვიცი ებრაელ ერს უფლის რა მადლი აქვს მოცხებული. მაგრამ საკუთარ ტომს რო უღალატებ და ერს რო უღალატებ საკუთარს. და ძალიან მაგარი ქვეყანა აქვთ. აი ისრაელში რო აი ესეთი მოღალატეები მიღებული ყავდეთ ჩვეულებრივ მოვლენად, მაგას იქ არ გაასამართლებდნენ როგორც დეზერტირს. და ესეთი დეზერტირი ჩვენ გვყავდა თავდაცვის მინისტრად საქართველოში. რატო უნდა გვყოლოდა? მაგრამ გვყავდა. იმიტომ რომ ფული ეკეთებია აქ ჩვენ სისხლზე და ჩვენ ხორცზე. და დღეს. აგერ ჰიბრიდულ ომს აწარმოებს, მაშინ თუ პირდაპირ ტრადიციულ ომს ხელმძღვანელობდა, დღეს უკვე 2008 არ არის, მაგრამ დღესაც ანალოგიურს აკეთებს, ჰიბრიდულ ომს აკეთებს და ვისაც არ ესმის ომის ეს სახეობა, რას ნიშნავს ჰიბრიდული ომი, დღეს მე არა მაქვს შემეცნებითი გადაცემა ვინმე საუბრს. და აგერ შაიშმელაშვილი ისევე დეზერტირი და ისევე წარმოშვებით იმ ტომიდან, საიდანაც არის ეს ნაბიჭვარი კეზერაშვილი, გვარებთან კიდე ერთხელ ვამბობ, არანაირი პრეტენზია არა მაქვს. გვარში რა, ნემსაძეებშიც კი არიან პროჭები, კაცო. თქვენ გონია არ არიან? რამდენიც გინდა იმდენს ვიცნობ. გვარზე არ არის საქმე, მე ვამბობ უბრალოდ დამთხვევა არ შეიძლება მოხდეს, რომ აი ამდენი ნაძრალა სად მოიღარა, ან შაიშმელაშვილი, ან კეზერაშვილი არაქართველებიც ან ესენი. კიდე ერთხელ ვამბობ, კიდე ერთხელ უსვამ ხაზს ამას, რომ აი ამას შემთხვევით ესენი იქნენ არჩეულები ქართველი ერის წინააღმდეგ. თორე გვარობრივ თემაზე არ მიმაქვს ლაპარაკი. უბრალოდ შეირჩნენ ესეთი ტიპები რა. და ვინ შეარჩია, როგორ შეარჩია, რა ვითარებაში შეარჩია, ეს კიდე ცალკე თემაა და ერთი დეზერტირი ჯდება მეორე დეზერტირის ტელევიზიით, ეს მოღალატეები და ლაპარაკობენ რა ცუდია, რომ ესეთი რაღაცა ხდება ქვეყანაში და ახლა ერთი დაუსვით შეკითხვა იმ ნაბიჭვარს დღეს რო გლოვობს ნიკანორ მელიას დაჭერას, ის ნაბიჭვარი შაიშმელაშვილი იმ ნაბიჭვარი კეზერაშვილის ტელევიზიით. მაშინ თქვენს მიერ შერქმეულ რუსული კანონის თემაზე რატომ იცა მელიას წინააღმდეგ ჩვენება, რომ მელია ხალხზე ძალადობდა? მელია ამის გულისთვის ციხეში იჯდა და შეიწყალეს მერე. და სხვათა შორის შეიწყალა იმ დედაკაცმა, არაქართული ენის მცოდნე ნაძირალა სალომე ზურაბიშვილმა, რომელმაც შაიშმელაშვილი გააპარა ამერიკაში. გააპარა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. და რომელმაც შაიშმელაშვილის ოჯახს დაუმზადა ამერიკული პასპორტები. მე არ ვიცი იქედან ვინ კი ვის ამერიკიდან, რომ ქართული ოცნება ევროპაში ვერა და ნატოში ვერასდროს ვერ შევა. სწორი მსჯელობაა, ნატოში კი არა, არანაირ ცივილიზირებულ გაერთიანებაში არა აქვთ ამათ ადგილი, მაგრამ თქვენ თუ გგონიათ აი ამ ნაძირლებს რომ მხარს დაუჭერთ, თქვენ შემოხვალთ ქართველი ერის გუნდში და თქვენ გგონიათ რომ აი ასეთი ნაბოზრებით ჩაანაცვლებთ ქართულ ოცნებას და მოუგებთ ომს და ქართველი ერი თქვენ გენდობათ და დაგიჯერებთ ამის გულისთვის, თუნდაც 10% მხარდაჭერა გაქვთ საზოგადოების? ჩემო კარგო, იქ პასუხობ რა, ახლა რაც ხდებაო, იმაზე გვესაუბრება. ზუსტად იმაზე გესაუბრებით და ვისაც აქვს ახლა ყურები მოისმინოს და ვისაც არა აქვს ყურები, იმას მე ახლა სიყრუეს ვერ დავაძლევიებ. ეს არის არა მარტო ფიზიკური და ფიზიოლოგიური, არამედ მენტალური მდგომარეობაა ბევრი სიყრუე და სიბრმავე. სწორად არის ნათქვამი ეგ გამოცხადებაში, აპოკალიფტურ გამოცხადებაში, ბოლო ჟამს თვალები ექნებათ და ვერ დაინახავენ და ყურები ექნებათ და ვერ გაიგონებენ. მე ვერაფერს ვერ ვიზამ, მეც მე ვლაპარაკობ. გამოსავალი რაშია და ესენი ორივე უნდა ჩარეცხო, ჩემო კარგო. როგორ შეიძლება ქართული ოცნება არ გინდოდეს და ამიტომ ნიკანორ მელიას გვერდზე დადგე რა? მოიცა, ნიკანორ მელია არის ხსნა და გადარჩენა? და ნიკა გვარამია არის ხსნა და გადარჩენა? სხვა მეტი საქართველოში როგორ უბრალო ადამიანს რო ხელი დავადოთ და ადამიანად და მეგზურად გვინდოდეს არა? დღეს რაც არის, აი კიდე სვამენ კითხვას და კიდევ პასუხობ რა. თქვენ ხართ უმრავლესობა აპათიაში ჩავარდნილი ადამიანები, რომელიც ამ შეკითხვას სვამთ რა. და რატო ხართ გეტყვით? თქვენ დაგაჯერეს, რომ ამ ქვეყანაში ივანიშვილზე უკეთესი, ამ ქვეყანაში სააკაშვილზე უკეთესი, ამ ქვეყანაში ნიკანორ მელიაზე უკეთესი არავინ არ არის, რომ გმირი მარტო შაიშმელაშვილია ამ ქვეყანაში. რომ ტელევიზია მარტო რურუას უნდა ქონდეს. რომ ჩვენ ქვეყანაში პოლიტიკა უნდა შექმნას კეზერაშვილმა, დეზერტირმა ისრაელში. აი ესეთი რაღაცა. ვიღაცა წერს თეოფილეო, მე არ ვიცი ვინ ჩემი სირი არის თეოფილე. თუ ვიღაცებს მადარებ, ძალიან მაგრად ცდები ჯიგარო. იმიტომ რომ მე ჩემი ქვეყანა არ დამიტოვებია, იმიტომ რომ ვიღაცა რელიგიურად მავიწროებდა რა. პირდაპირ გეტყვი. და არც 5-7 ქალი არ გამიყვანია და 7 ქალისგან შვილი არ ამყავს. გაკეთებული. ბევრი რო ფადიშახივით ცხოვრობს უფლის სახელით. გოგა ზარდიაშვილს პასუხობ ბატონ გოგას. აი ესეთი რაღაცაა რა. და მე ნურავის ნუ მადარებ რა. ყველას თავისი დოსია აქვს ცხოვრების. მე სანამ ჩემს სამშობლოს დავტოვებდი, აგერ გეტყვი, სანამ თავზე დამესხმებოდნენ. 2016 წელში ხიდაშელმა რო გამომიშვა შეიარაღებული ძალებიდან. 17-ში შემოვიკრიბე ყველა ვეტერანი, ვისაც ღირსება გააჩნდა და ბრძოლის უნარი რა. და 17, 18, 19, სამი წელიწადის განმავლობაში გვქონდა ორგანიზაცია შეიარაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფი და ვუდექით და ვებრძოდით ამ ნეგატივს. არა მერე ნუ ახლა თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე რო და თავდაცვის მინისტრი რო დაგიგეგმავს ძალადობის აქტს და დაგესხმებიან მთელი თავისი ბუნაგით, თავისი ჟურნალისტებით, პოსტივი ჟურნალისტებით, თავისი ადვოკატებით და ასე შემდეგ და ბოდიში, მაგრამ ვერაფერს ვერ გახდები ერთი კაცი რა. და კაპიტულაცია არის ყველაზე დიდი შეცდომა, ჩაბარდე ამდენ ნაძირალას. მე მირჩევნია ყოველთვის ერთი ტყვია მქონდეს იარაღში და ჩემი სინდისი წავიღო ჩემი ხელით, ვიდრე ვიღაცა ნაძირალამ დამატყვეოს და მაკადრებიოს ყველაფერი, რაც ჩემთვის შინაგანად მიუღებელია. დღეს აი ამდენი ადამიანი ტყვე არის ქართული ოცნების, ხო? და ნაციონალური მოძრაობის. ნახეთ როგორი სისტემა არის შექმნილი. რამეს იტყვი და არ მოგწონს ქართული ოცნება ნაცი ხარ. და თუ გაჩუნდები, მაშინ ქოცი ხარ. ეს ვინ არის? გოგა ზარდია. რუსებს რატო ეძახდი შემოსულიყვნენ საქართველოში? ჩემსა და შენ შორის მტვლის დედა შევეცი, რამდენი მე არასოდეს რუსებისთვის არ მithქვია შემოდი ჩემ სამშობლოში. აი მეტი რა გითხრა ახლა. მე ერთი რაღაცა ვიცი 2008 წელში, როდესაც მე ვიდექი და რუსებს ვებრძოდი, შენ დედაშენის ტრაქში იმალებოდი. მე შენ არც შეიარაღებულ ძალებში არ მინახეხარ, ჯიგარო. არც სადმე მდგარხარ ქვეყნის გვერდზე, აი დგახარ მარტო და ავრცელებ ასეთ იდიოტობებს რა. აა. ხო, ვიდეო თუ არის ერთი დადევი და ნახე დავით ნემსაძე სად ეძახის ვინმეს მოდი შემოდი ჩემ ქვეყანაში. აი ხო გაგეცი პასუხი ჩემსა და შენ შორის მტვლის დედას შევეცი. მეტი რა უნდა უთხრა, ახლა მე არ ვიცი ახლა მზად არიან რომ გაავრცელონ ინფორმაცია და საკუთარი დედა ამდენი საზოგადოების თვალწინ იხმარონ. შეგარგოთ ღმერთმა კაცო, ვერაფერს ვერ ვიტყვი. ეს თქვენი სტილია, თქვენი მუშაობის. ამდენ იდიოტს მე ახლა ვერ უპასუხებ აქედან რა. აი ესეა. ნიკანორ მელია გაგვიხდა ემათ გმირად და შაიშმელაშვილი და ნიკანორ მელია არის რამხელა არა ამათი სახელმწიფოებრივი ინტერესი. გუშინ კაცი დაიჭირა იმის გულისთვის რომ მოძალადე იყო. ჩვენება მისცა კაცო მის წინააღმდეგ რა. და დღეს თურმე მოძალადე და მისი დამჭერი პოლიციელი ერთ მხარეს დგანან, იმიტომ რომ სისტემა არ მოწონთ. არ და სულ რაღაცა გუშინ წინ ერთი სისტემის ნაწილი იყვნენ ეგენი. აი, რა ვიცი ახლა ამაზე მეტი მე ვის რა უნდა უთხრა, ვის რა უნდა გავაგებიო, ან ვის რა უნდა აუხსნო. ოფიციალურად აი შეგიძლიათ შეხვიდეთ ეგრეთ წოდებულ საძიებო სისტემა Google-ში, აკრიბოთ შაიშმელაშვილი, აკრიბოთ ნიკანორ მელია და ამოგიღებთ როგორ აქვთ ჩვენება მიცემული აი ამ ნაძირლებს, რომ თითქოს ეს მოძალადე როგორ აპირებდა პარლამენტში შეჭრას და ქვეყნის გაქცევას. ნიკანორ მელია თითქოს კი არა ასეც იყო და რა ვიცი, ამან ჩვენება მისცა მის წინააღმდეგ და ახლა თურმე ესეთი ადამიანი უნდა რომ პოლიტიკაში მოიყვანოს და მეთაური გახდეს და ეს იყოს და ეს იყოს და ეს იყოს. აი ესეთი ხალხითაა ქვეყანა სავსე. გუშინ ხალხს ურტყამდა ეს ნაბიჭვარი შაიშმელაშვილი. გეგმებს წერდა როგორ უნდა დაშლილიყო საზოგადოება და თურმე დღეს ტირის რომ ახალგაზრდას სახეში წიხლი დაარტყეს. აი ეს იყო თურმე მისთვის ბოლო წვეთი რომ წამოსულიყო იმიდან პოლიციიდან. ჯერ იმ პოლიციაში როგორ მოხვდა? რატო არ სვამთ ამ შეკითხვას? ვიღაცის მონაჭორი კი არა, ჩემთან ერთად მსახურობდა ეს ნაბიჭვარი შეიარაღებისა და ტექნიკის სარემონტო ბაზაზე, ეს არის თბილისში და როდესაც მისმა კლასელმა 2016 წელს ეს გვარიც მახსოვს კაცო მისი. ნიკა ქველაძე იყო ესეთი, უფროსი ლეიტენანტი. აწამა ბავშვები გართობის მიზნით, ოფიცერი, ქართველი ოფიცერი, რომ გართობის მიზნით საყარაულო შენობაზე 7 და 8 წლის ბავშვებს გადმოიყვანს და 6 წლის ბავშვებს და ხანძარსაწინააღმდეგო მილში თავით ჩატენის, ჩახრჩობის სცენებს გააკეთებს იმაში, წყალში იქვე და შეშის ღუმელიდან ბავშვებს სხეულებს წამება რა, ჩვეულებრივ ბავშვების არაადამიანური მოპყრობა და წამება და ამას გააკეთებს სამხედრო პირი. და ეს უბრძანა იქ ქვედანაყოფს, რომ ბავშვები დაეჭირათ, ასე გაეხადათ ტანზე და თურმე აი ეს კრიმინალი, რომელიც დამალა ლაშა ისმაილაშვილმა, აგერ ხიდაშელის ანადოლიძის დავალებით, იმენად დამალა კაცო. ზღაპარს კი არ ყვები, ამ ბავშვებთან ინტერვიუ გავაკეთე და პროკურატურამ ერთხელ საქმე რო დახურა, ამაზე მასალები არ არისო, ეს ინტერვიუ მივიტანე ჯერ სახალხო დამცველთან, ნინო ლომჯარიასთან, დღეს რო ბევრს კივის ეს ნაბოზვარი და მერე უკვე პროკურატურაში. და დღესაც საქმე არის აღძრული და თაროზეა შემოდებული. სხვათა შორის ბევრი იძახის დედამისები სად იყო და მოვარდნილი იყო ის ქალი იქ. ატეხილი ქონდა ერთი ამბავი, კიოდა, წიოდა, სამორიგეო ჟურნალში ეს დააფიქსირა სამხედრო ბაზის მორიგემ. და ოფიციალურად იყო ეს ყველაფერი გაფორმებული და მერე ნაცვლად იმისა ამას მოყოლოდა სისხლის სამართლის საქმე, ის ბავშვი ინტერვიუში იმას მეუნება, აი შეიშმელაშვილი ნაბიჭვარი, რა საქმეს დააფარა ხელი. რომ ის დედაჩემთან მოვიდა სახლში სამხედრო პოლიციის ეკიპაჟი, თინა ხიდაშელის მინისტრობის დროსა მაქვს ლაპარაკი რა. და დედაჩემს უთხრეს გაჩუმებულიყო, მე გამიყვანეს ოთახიდან, მომადეს ტუჩზე ხელი და მაიძუნეს, რომ გავჩუმებულიყავიო რა. და მითხრეს შენ ჭაში არავის არ ჩაუხრჩვი ხარ, ჩუმად იყავი. და პროკურატურამ დღეს ეს ყველაფერი იცის. და ესეთი ადამიანი იმხელა ბრძოლის მერე, იმხელა ყველაფრის მერე შეიარაღებული ძალებიდან დავათხოვიე ეს ნაბოზვარი, მიუხედავად იმისა, რომ მე არ ვიყავი ჯარში, არ ვმსახურობდი, არ დამიტოვებია პრესა, გაზეთი, ჟურნალი, ბიჭო, შეიშმელაშვილის რომელი მუნდირის ღირსებაზე არის ლაპარაკი, როცა ჩემმა ჯარისკაცებმა სამწყობრო მოედნის წინ შტაბის უფროსად იყო, მაშინ გალახეს. დედის ტრაკი მოუტყნეს სამხედრო მუნდირს რო შემოგახევენ ტანზე და ცხვირით გათხრევენ იმაზე სამწყობრო მოედანზე. და სამხედრო პოლიციაში გააქანა ამის გულისთვის ბიჭები. ამ ნაბოზვრიშვილმა ამან, ამ დედამოტყნულმა ამან. და რატო ხდებოდა ეს ჩხუბი, იცი? ამას ეგონა რომ საბჭოთა კავშირის დროს იყო ეს ჯარში, სადაც დედის შეგინება ყველასთვის იოპტმაია მოსული იყო და ესე აყენებდა შეურაცხყოფას ჯარისკაცის დედებს. აქ მაქვს იმ ჯარისკაცის დედების პატაკი. რას ყვირის, რა სახეში დარტყმა ვერ აიტანა თურმე იმაზე და ბოლო წვეთი იყო. შენ ნაბიჭვარო, შენ ბავშვების წამებას რო ფარავდი. მაშინ რატო არ ქონდა ის ერთი წვეთი კისერში, ან ჯარისკაცების დედებს რო შეურაცხყოფას აყენებდი, შენ ნაბიჭვარო. თინა ხიდაშელის დავალებით ქართულ მართლმადიდებლურ არმიაში, ასე ვიტყვი ზუსტად რა, ხელმძღვანელობდა სხვა რელიგიური კონფესიების სალოცავი ოთახების გახსნას და მეჩეთების გახსნას. აი ეს ნაბიჭვარი შეიშმელაშვილი. არავინ არ თქვას, რომ ტყუილია, არსებობს ამისი არქივი, არსებობს თინა ხიდაშელის ტელეფონოგრამები და ეს არ ყოფილა რაღაცა შემთხვევითი ღალატი. ამ ნაბოზვარ ირაკლი შაიშმელაშვილს ეგერ ყავდა ზევით ხიდაშელის აპარატში გიორგი შაიშმელაშვილი კრიშა. ბიჭო, გვერდზე გაიხედავ სესიაშვილი ნაბიჭვარი, საიდანაც კეზერაშვილია წარმოშვებით. კეზერაშვილი კი ვთქვი ვინც არის. აქეთ გამოიხედავ ერთი შაიშმელაშვილი, იქეთ გაიხედავ ზევით მეორე შაიშმელაშვილი. აგერ ყველაზე მცირე ოთხი ნაბოზვარი მოღალატე დავთვალე, რომელსაც იმენა პროჭობის მეტი არაფერი არ აქვს საქართველოსთვის და ქართული ხალხისთვის გაკეთებული. და შეიარაღებულ ძალებში დახურულ ბაზის მიღმა, მე თუ ამხელა კრიმინალი მრჩება და ვერავინ ვერაფერს ვერ მეუბნება. მე რო იმ ბაზას გადმოვშორდები და ძალაუფლება მაქვს ხელში, მერე ხალხზე ძალადობა რატო უნდა მიკვირდეს ამგენისი? აი ის ახალგაზრდა კაცზე სახეში წიხლის დარტყმა გაუგვირდა, პატარა მცირეწლოვან ბავშვებზე წამება იყო მისთვის ჩვეულებრივი მოვლენა, კაცო. და მე ამ ფაქტის დამალვა. ფაშისტები თოტენქოფში, ზაქსენჰაუზენში,. ბუხენვალდში. როგორც იქცეოდნენ, აი ეს ფაშისტი ნაბოზვარი შაიშმელაშვილი ისე იქცეოდა ზუსტად. ზუსტად ისე იქცეოდა იმ მეთოდით, იმ მანერით. და ახლა ტირის ამერიკიდან თურმე რომ აი ხალხს რო დაარტყეს ხელი, თურმე ეს ამას განიცდის. და ამ დროს ამის დაგეგმილია ყველაფერი, ამის დაგეგმილია ყველაფერი. საზოგადოებაზე ძალადობა როგორ უნდა განხორციელებულიყო. გითხარით, აი რო აშნიკებო, თქვენ მიკროფონი ავტომატ კალაშნიკოვში გეშლიებათ, ბევრჯერ. ბევრჯერ გეშლიებათ. გითხარით, აგვიხსენით, კეზერაშვილი შნიკებო. აგვიხსენით, როგორ არის დღეს მოძალადე ნიკანორ მელიას სისხლის სამართლის პასუხისმგებაში მიმცემი შაიშმელაშვილი ქვეყნის გმირი. თქვენ ლოგიკა არა გაქვთ. თქვენ ურთიერთგამომრიცხავ სირობებს, ურთიერთგამომრიცხავ სირობებს. გვაჯერებთ, რომ ეს არის თქვენთვის პრინციპული და ქვეყნისთვის თავგადასარჩენი რაღაცა რა. აი ესა ბატონ ლევანს უპასუხებ. არ ვიცი ლევან რაღაც ქვია. დავით, კარგი ერთხელ არ გითქვამს არაფერი და სულ ცუდს აკეთებენ მეგობარ. კი ძმაო, ცუდს აკეთებენ, ძალიან ცუდს აკეთებენ რა. მაშინ მოდი მითხარი რა ვთქვა კარგი. კარგი რაც არის ქართველი ერი, ის კარგის ტრაკი აქვს მოტყნული დღეს ქართველ კაცს. როგორ გითხრა მეტი სხვანაირად, აი რა არის? მე ბიჭო დედა მყავს საქართველოში. მამის საფლავი მაქვს საქართველოში. მამა გარდამეცვალა მის დაკრძალვაზე ვერ ვიყავი. ჩემთვის ამაზე დიდი ტრაგედია რა უნდა იყოს. რატო არ უნდა მქონდეს იმის უფლება ჩემი ქვეყნის საზოგადოებრივ ცხოვრებაში ვერეოდე, პოლიტიკურ ცხოვრებაში არც არასდროს არ მქონია სურვილი. გულახდილად გეტყვი რა. ხო არიან ადამიანები, ღმერთმა დამიფაროს, რომ ამ პოლიტიკოსობა მინდოდეს საქართველოში რა. ღმერთმა დამიფაროს. მაგრამ ჩემ ქვეყანაში როგორც ერთმა კაცმა ხმა რატო არ უნდა ამომეღებოდეს რა? რატო არ უნდა მქონდეს მე იმის საშუალება, რომ ჩემ ქვეყანაში საზოგადოებრივად ვიცხოვრო კაცო? რატო ეშინოდათ? რატო ეშინოდათ ან ნაცებს და ან ქოცებს? ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი ვარ, ხო? ჩემი ერთადერთი მოტივი ხელისუფლების და ძალაუფლების მისი გაძლიერება კი არა, ჩვეულებრივ შენაირი კაცის, ჩემნაირი კაცის, უბრალო ადამიანის. ჩვენ თუ ერთმანეთში ძლიერი ვიქნებოდით, ჩვენ თუ გვექნებოდა საზოგადოებრივი მიზნები ხელისუფლების საკუთარ საზოგადოებრივ კეთილდღეობაში მოხმარების, ჩვენ ვერავინ ვერ მოგვერეოდა. ეს სურვილი მქონდა, ეს იდეა მქონდა. თუ არა ის იმის სურვილი კი არ მქონდა პარტია შემექნა და პოლიტიკური მიზნებისთვის მებრძოლა. ჩემი მიზნები იყო საზოგადოებრივი და ნეგატივთან ბრძოლა და არა ხელისუფლებისთვის ბრძოლა, როგორც თვითმიზანი, როგორც დღეს აკეთებს ამას მარეული. რა ვქნა მე ჩვეულებრივი კაცი ვარ, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, აბსოლუტურად ყველა მოშორებული ყველანაირ ძალაუფლების ხელში ჩაგდების ინტერესებს. მე არ ვიკრებდი ჩემს ირგვლივ ისეთ ხალხს, ვისაც ჰქონდა თვითმიზანი ხელისუფლებაში მოსვლა, რომ მერე ჩვეულებრივი მუშა ადამიანების ქონებას დაჯდომოდა. ამათ სიამოვნებდათ პრემიები, შესულები არ იყვნენ მაშინ. თანამდებობებზე ეს შაიშმელაშვილები, ეს მოლოდინები, ეს ანადოლიძეები, ხიდაშელები, აი ეს ნაბოზვრიშვილები გაწერილი არ ქონდათ ბიჭო, ერთ თვეში ხელფას იღებდნენ 3-4 ათასს და 50,000 ლარი პრემიად ქონდათ გაწერილი. ეს ჯერ კიდევ რომელ წელს? 2016 წელს. ეხლა ვარ ესები მოხდება. დარწმუნებული ვარ, რაღაცა ინფორმაციებს ვფლობ, ისე ტოტალურად თუ არა. ხო და რა ვიცი ეხლა ვიღაცისთვის მისაღები იყო ეს ყველაფერი, ვიღაცისთვის არ იყო მისაღები. ძალიან ცუდი რა არის, იცი, ადამიანს აქვს რა თქმა უნდა სინანულის უფლება, მაგრამ თუ შენ საზოგადოებას აჯერებ ამ სინანულის გარეშე, რომ შენ შეიცვალე, კი არ შეიცვალე, შენ უბრალოდ ნიღაბი მოირგე სახეზე რა. და დამიტოვე იმის უფლება, რომ მე არ დაგიჯერო შენ ასეთი სახეცვლილებების, ასეთი ფერის ცვლილება შენი არ ვირწმუნო, ხო? აი ესეთი მომენტია, ახლა რა ვიცი, მე ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, ძალიან ბევრი მახასიათებელი ვიცი, ძალიან ბევრი მეთოდი ვიცი სახელმწიფო უშიშროების, რომელიც სახელმწიფოს არ ემსახურება და არანაირად არ არის სახელმწიფოსთვის შექმნილი ორგანიზმი, რომელიც ბევრ. აქტურს ათამაშებს საკუთარ მიზნებში და კონკრეტული მიზნები აქვს მათ საზოგადოების განეიტრალების, მათში ნიჰილიზმის ჩანერგვის, ბოლოს და ბოლოს თუ ვერაფერს ვერ მივაღწევთ, იყოს ასეთი განცდა საზოგადოებაში, რომ ესენი ხო ცუდები არიან, მაგრამ ისინი უარესები. აი, როგორც კი ეს მოიხარშება მასის თავში და უკვე მოხარშულია ეს იდეა, ჩათვალეთ, რომ ქართული ოცნება არის გამარჯვებული. ყველაფერს გააკეთებს სახელმწიფო უშიშროების სამსახური, რომ ქართველმა კაცმა არ თქვას არც ეს და არც ის. ან ესენი ერთია. სახელმწიფო უშიშროების ნარატივი იმუშავებს ამ იდეით. ძალიან გაცვეთილი ფრაზა არის ომი გინდა. და გეტყვით რატო არის გაცვეთილი რა ეს ფრაზა. საქართველო არის დარჩენილი 3,700,000 კაცი. თავისი ეთნიკური სიჭრელით. ვგულისხმობ ამ 3,700,000 კაცში, სადაც 200,000 ადამიანამდე მარტო შემწეობას იღებს 16 წლამდე ბავშვი 200 ლარს, იმიტომ რომ შიმშილით არ მოკვდეს. და ეს შემწეობა საარსებო მინიმუმის არის 264 ევრო და 40 ევრო კი არა, ლარი და 40 თეთრი. და იმაზე ნაკლებს იძლევიან ამ 16 წლამდე ბავშვებისთვის თავის გასატანად, გესმის? სადაც 3,700,000 ქართველში შეხედეთ, უბრალოდ მეორე სიმრავლით არის გვარი მამედოვი და 1,800,000 კაცი არის სიღარიბის ზღვარსქვევით კი არა, ღატაკია. ამ ერის ძირითადი მშრომელი მასა არის ოფიციალურად სამსახურის მძებნელის სტატუსით. მათთვის სამუშაო ადგილები არ არსებობს. იმიტომ რომ ქვეყანა ვერაფერს ვერ აწარმოებს. იმიტომ რომ ქვეყანაში არაფერი არ იქმნება. იმიტომ რომ ქვეყანა არის მხოლოდ და მხოლოდ იმპორტდამოკიდებული. და კიდე ძალიან ბევრი რაღაცის თქმა შემიძლია. ქვეყანაში ოფიციალურად არ არის ამოქმედებული შრომის სამართალკოდექსი და ვინც მუშაობს ოფიციალური დეკლარირებული მონა არის. მონა, შენ უფლება არა გაქვს გვერდზე გახედის. თქვენ დამშვიდდით, ნაცებო და ქოცებო, თქვენ დამშვიდდით, თქვენ ბაიებო, კიდე პრაიებო, მაიებო. ხო, 200 ლარით როგორ უნდა გაიტანო თავი? მე არ ვიცი ჯიგარო. წადით და კითხეთ მათ თქვენ ხელისუფლებას. 200 ლარი ხო ევროპისკენ მოდიან და რამ 100 ევროც არ არის, ხო? 100 ევროც არ არის 200 ლარი. აა ვერაფერს ვერ ვიტყვი. სამარცხვინო და ვეტერანს რამდენი აქვს? 350 ლარი პენსიონერის პენსია რა. მთელი ცხოვრება რო ქვეყანას ემსახურე. რაში უნდა გეყო 350 ლარი? უნდა ჩაიცვა, უნდა დაიხურო, კომუნალური გადასახადები უნდა გადაიხადო, ესე ვამბობთ, რომ დენი, წყალი, გაზი, რა ვიცი, და სუფთავება. და კიდე თვიდან თვემდე თავი უნდა გაიტანოს პენსიონერმა, არაფერს არ ვამბობ ჯანდაცვაზე. აუ, ასაკში რო ხარ, ადამიანს არ გინდა წამალი იყიდო ექიმთან მიხვიდე, რა, ექიმთან რომ მიხვიდე, კონსულტაციის ფული ცალკე უნდა გადაიხადო და იმის გარდა მკურნალობას რასაც დანიშნავს, ისიც ხო ცალკე უნდა შეიძინო, მედიკამენტოზური მკურნალობა რო ჩაიტარო. ამიტოა მერე ქართველები რო არიან მათხოვრად აგდებულები და ევროპის ქვეყნებში მოდიან და ბარდებიან ტოლვილებას, ზოგს კიბო ჭირს, ზოგს რაღაცა, ზოგს რაღაცა, ზოგს რაღაცა. განა ქვეყანაში არ იკურნება უამრავი დაავადება იმკურნება, მაგრამ არა აქვთ საშუალება რომ ამას მიხედონ და იძულებულები არიან სხვა ქვეყანაში ტოლვილის სტატუსი მოითხოვონ, იმიტომ რომ არ მოკვდნენ. როგორ გინდა ასეთი ადამიანები გაამტყუნო? და ამთხელა პრობლემებია. კაი, ის ცალკე არაკომპეტენტურობის პრობლემა კიდე ცალკე ამბავია რა. მაგაზე ცალკე შეიძლება, ცალკე ბლოგის გაკეთება და ცალკე საუბარი თუ რას ჩადიან ესენი, აი როგორ აყავთ თაობები, ხალხი დაღუპული და ეგრეთ წოდებული ექიმები მკვლელებად რო აქციეს და ამ კორონავირუსის დროს კიდე რა გააკეთეს, ეს კიდე ცალკე განაყოფია ამათ ცოდვებში. მაგრამ იმის გარდაც ხო არის რაღაცა რა. თქვენ რამდენი ქართველი გამოსულია ემიგრაციაში? 2,800,000 ქართველი არის გამოსული, რომელმაც ნამდვილად ნახა წვალები, საკუთარი სისხლის, საკუთარი ხორცის, საკუთარი ტყავის სიმწარეზე იგრძნო ყველაფერი და გარკვეული რაღაცა მიუხედავად იმისა, ასე თუ ისე იმ უცხოეთში ნახა უფრო სტაბილურობა, ხო? და რო შეხედო ეხლა და რო გადმოხედო რატო უკან არ არის მიგრაცია, რატო არ არის რეპატრიაცია, ხო? იმიტომ არ არის, რომ არის მხოლოდ და მხოლოდ მიგრაცია გადის. და ეგრეთ წოდებულ დიასპორებს ვინ ქმნის, იცი, გამაძღარი ქართველები, რომლებსაც აქვთ სხვა ქვეყნის მოქალაქეობა და საქართველო უნდათ გასართობ საგულაო სარესტორნო ადგილად რა. და გარიგებულები ან ყოფილ ხელისუფლებასთან, ან დღევანდელ ხელისუფლებასთან თამაშობენ ქართველობანას. ეს არის სიმართლე. არც ერთ მათგანს, არც ერთ ეგრეთ წოდებულ დიასპორას და მის წარმომადგენლობას ქართველ ხალხთან, მის პრობლემებთან და მის სოციუმთან შეხება არ აქვს. ეს არის რეალობა. და საქართველოს ხელისუფლება დაკავებულია იცით რითი? ისეთი მკვდრადშობილი ორგანიზაციების შექმნით, როგორიც არის საგარეო დაზვერვის აპარატი, რომლის პირდაპირი ფუნქციაა შეისწავლოს უცხო ქვეყნებში საზოგადოების და მთავრობების განწყობას საქართველოს პოლიტიკური ცხოვრების მიმართ, ნაცვლად ამისა, აკეთებს რას იცით? დასდევს ქართველებს. აბა ვინმე ხომ არ ცდილობს საქართველოში გამოგზავნოს ფული, რომ პოლიტიკური წყობის მიმართ გაჩნდეს პროტესტი. რო აქციის ორგანიზება არ მოხდეს ქართველის ფულით საქართველოში. და საქართველოს ეგრეთ წოდებულ დიასპორებში საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის მიმართულებით, ხო არის ქართული ეკლესიები გახსნილი, ზის საგარეო დაზვერვის ბოზები, 50 ევრო დაქირავებული ბოზები, რომ მიაწოდონ ინფორმაცია ამა თუ იმ თავყრილობის ან ამა თუ იმ გეგმების შესახებ. აი რა ხდება? და ირმა ინაშვილმა და თარხალ მოურავმა მოაწერა ხელი თავის დროზე, რომ ამ უწყებას დაფინანსება გაზრდოდა 10 მილიონი ლარით. შეიძლება ეს ბევრი არაფერი არ არის, მაგრამ ჭორბიუროს და ყავის და სიგარეტის ფული რო ქონდეს ვიღაცას ემიგრაციაში, იმისთვის ნამდვილად ბევრია და ქართველი ერისთვის ნამდვილად ცოტა. აი ესეთი რაღაცეებით იტალიელებს აქვთ გამოთქმა, ესეთი ნაციონალური გამოთქმა, სახელმწიფო ძროხაა მეტი და მოწველეო. ხო, ვინც მოწველის მეტი მოგებული დარჩებაო, აი ზუსტად ისეთ ვარიანტში მიდის ქართველი ერის ბედი. წველის ყველა, წველის შესაძლებლობების მიხედვით, წველის უნარების მიხედვით, რა პრობლემა, შენ ოღონ მოდი და მოწველა შეიძელი ამ ყველაფრის. და ოქტაგონზე გამოჩნდება ხოლმე ყოფილი პუტჩისტი, სხვათა შორის გუშინ ძალიან საკრალული დღე იყო საქართველოში, ეროვნული ხელისუფლების მხარდაჭერების დახვრეტის დღე იყო. ეს არ არის რაღაც ჩვეულებრივი მოვლენა რა. გულახდილად გეუბნებით. და გამოჩნდებიან ხოლმე ისეთი მოღალატეები, რომლებსაც ქართველი ერის სისხლში აქვთ ხელი. ვინ არიან ესენი? ესე არის კობა კობალაძე, აკია ბარბაქაძე, გიორგი თავდგირიძე, დევი ჭანკოტაძე და ეს ნაბოზვრები, ვისაც ეროვნული ხელისუფლების დამხობაში აქვთ პირდაპირი მონაწილეობა მიღებული. სად არიან ეს ხალხი? ერთი ქართულ ოცნებაშია, ერთი ნაციონალურ მოძრაობაშია, ერთი მარგველაშვილთან იყო, მეორე ხიდაშელთან იყო. და დღეს ეს პროჭები, ესენი, რომლებიც არასოდეს არ დაშლილან. ეს რუსული სადაზვერვო ჯგუფის იერარქები და იმათი პრაპორშიკები, ეს დედამოტყნულები ესენი კიდე დღეს ცდილობენ იმას, რომ ქვეყანაში ვითარება არ იგონ და გამოდის ეს ნაბოზვარი, ეს დედამოტყნული, ეს გიორგი თავდგირიძე, ეს ნაბოზვარი, ამაზე როგორ უნდა ვილაპარაკო სხვანაირად რა. და იმაზე ლაპარაკობს პოლიციელის მუნდირზე და ეს რა უბედურებაა, განცხადებებს აკეთებს, რომ პოლიციას ჯინსი შარვალი აცვია. იქ ცალკე პრობლემა არის, ვის რა აცვია და ვის რა ახურია, მაგრამ ეს როგორ ლაპარაკობს ბიჭო ქვეყნის მუნდირზე, თინა ხიდაშელმა გიორგი თავდგირიძეს უყიდა ბინა. უფრო სწორედ ბინის ჰიპოთეკა გადაუხადა ამ დედამოტყნულს და დილიდან საღამომდე კუნილინგუსს უკეთებდა თინა ხიდაშელს იქ რო იჯდა. იმ ბავშვების წამებაზეც იცოდა თემა, ამ ბოზიშვილმა მაგან დამიძახა ზუსტად. თავდაცვის სამინისტროში მე რო დავიწყე ამ თემის ლაპარაკი და ვთქვი რომ ან დაიწყებთ ამ თემის გარკვევას, ან მე მიწავალ პროკურატურაში და მივაწვდი მასალებს, აქ იყო კორუფცია, აქ იყო ჯარში ფულის აკრება, აქ იყო პირად შემადგენლობაზე. რას აკეთებდა, იცი ეს ნაბოზვარე შაიშმელაშვილი დღეს ქართული ფულით მშვენივრად რო ცხოვრობს ამერიკაში იქა და იმოძღვრება ჯარისკაცებს, მისი ნაბოზვარი ხელქვეითებით ავალებდა რომ ვივუსესხები გაეკეთებიათ და იმ ჯარისკაცებს მერე ფულს პარავდა. და ამაზე სისხლის სამართლის საქმეები იქნა, კაცო, აღძრული. და ეს ნაბოზვარი თავდგირიძე ყველაფრის აღქმის ყურში მყოფი ხიდაშელის მარჯვენა ყური და მარჯვენა ხელი. იქ იდგა და თემას აგორებდა. და გამოდის დღეს და მუნდირზე ლაპარაკობს. რომელ მუნდირზე ლაპარაკობ? და რომელ ღირსებაზე ლაპარაკობ? ბოდიშით ყველა კომენტარს ვერ ვკითხულობ. და ვერ ვპასუხობ ყველა კომენტარს, იმიტომ რომ ეს დღეები მინდოდა რა ამ ყველაფერზე მელაპარაკა. აი ვიცი, ჩემო ძმაო, აქ ბევრი შეკითხვაა, ყველაფერზე ახლა ერთდროულად ვერ გადავხვდები, მაგრამ არა უშავს რა. რაც მინდოდა ძირითადი სათქმელი ვთქვი და კიდე ბევრს ვიტყვი, კაცო, ამათ დედის ასატირებლად რა. თეოფილეზე რას ვინ ჩემი სირი არის ეს თეოფილე მალაქია? პირდაპირ ვიტყვი რა, ვიღაცა გამოსირებული ტიპია, რომელიც გინებაში, ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის გინებაში გახდა სტატუსის მქონე პირი და იმუქრება, რომ ამას ვიზამ, იმას ვიზამ, მე მოქალაქე ვარ კანადის, თქვენ გიჩივლებთ ამას, ვერავის ვერაფერი ვერ მოჭამონ, აგერ მიდევს პასპორტი საფრანგეთის. მაგრამ მერე რა უნდა მიქნას ახლა თეოფილე მალაქია მაკოცოს ერთ ადგილზე აგერ რა. მაგან და მისმა მრევლმა. რა უნდა მიქნას თეოფილე მალაქია მე, აი ეგ ვინ ჩემი ფეხებია თეოფილე მალაქია. თეოფილე მალაქია რო გარბოდა იმაში, რა ქვია, კანადაში თავშესაფარის მოსთხოვნად, იმიტომ რომ მართლმადიდებლური ეკლესია თურმე მაგას აუპატიურებდა, მამაჩემი მაშინ კომუნისტებს დაჭერილი ყავდათ და ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელების გულისთვის 3 წელიწად ნახევარი, 5 წელიწადი მისცეს ციხე და 3 წელიწად ნახევარი მოიხადა მანამდე სანამ ზვიად გამსახურდია არ მოვიდა ხელისუფლებაში და არ გამოუშვა ციხიდან. რატო უნდა იყოს ჩემთვის თეოფილე მალაქია, ისა რა ქვია, იდეალიზმი, რადგან ქრისტეზე ლაპარაკობს? და რადგან მოწაფეებზე ლაპარაკობს და რადგან ვითომ დახვეწილი ბიჭია და ეს არა ძმაო, მე არ ვიცი ვინაა თეოფილე მალაქია რა, ვინ არის? წარმოდგენა არა მაქვს თეოფილე მალაქია ვინ არის. თუ ვინმესთან აქვს პრობლემა, გაარკვიოს მაგან იმასთან მისი პირადი პრობლემა. ჩემთვის თეოფილე მალაქია არავინ არ არის. და არც მისი მრევლი არ არის, მე მეცოდებიან ეს ტიპები. რა ვიცი, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, საქართველოში ბევრი ეგრეთ წოდებული სექტა იყო, რომლებმაც ამ უტვინო გაუნათლებელ ახალგაზრდებს უქადაგეს თავისი მრწამსი და მერე შვილები დააყრევიეს უცხოეთში და საკუთარი დედ-მამა შეაძულეს და რა ვიცი ახლა რამდენ იდიოტზე უნდა გავაკეთო მე ესეთი კომენტარი. არ ვინტერესდები ესეთი თემებით, გულახდილად გეტყვით, თუ ვინმეს მე ვლანძღავ საქართველოს საპატრიარქოში თავის ციანიდისეული და თავისი მერკანტილური ინტერესების გამო, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩემი სარწმუნოებაა ჩემი მტერი. თუ ვინმემ გაასამართლა ქრისტე, გაასამართლა ესეთმა მწიგნობრებმა, როგორი ნაბოზვარიც არის თეოფილე მალაკია და როგორი ნაბოზვრებიც ყრიან უმრავლესობა საქართველოს საპატრიარქოში. აი ეს არის სიმართლე და ახლა ნუ ამას მე ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ფაქტია, არც ერთი მხრიდან, არც მეორე მხრიდან არ ყოფილა ქართველი ერის მიმართ პატიოსნების და დაცვის ღირსების გამოწვევა, თუ არა რო ყოფილიყო დღეს ასე არ ვიქნებოდით ხელისუფლების ხელში. ვაი დედა, რამდენი იდიოტია რა, ვიცი, არ მინდა რა ეს გავხადო რა, ეს უშიშროების ერთ-ერთი მეთოდია ჩაგითრიონ ამ თეოლოგიურ საკითხებში და აი ლაპარაკე ღმერთზე და აი ლაპარაკე ღმერთზე და ამაზე და იმაზე და ამა და ამ საუკუნეში იქ რა მოხდა და ღმერთმა ეს რა გააკეთა, ეს რა თქვა. ჩვენ გვაქვს ბიბლია. ქრისტიანებს, მართლმადიდებელ ქრისტიანებს არის წმინდანების ცხოვრება, არის სრული ლიტერატურა იმის შესახებ, როგორი უნდა იყოს მართლმადიდებელი ქრისტიანი. მე გულახდილად გეტყვით, მე ვერა ვარ სწორად მაცხოვრებელი მართლმადიდებელი ქრისტიანი, იმიტომ თუნდაც იმიტომ, რომ მე ჩემი მტერი შეყვარება ვერ შევძელი რა. ჯერ იმ დონის ქრისტიანი არა ვარ, რომ ესეთი ნაბოზვრები შევიყვარო რა. და როდესაც მივალ ამ დონეზე, არ დაგიმალავთ, ნამდვილად გამოვალ და ვიტყვი, რომ ჩემი მტრები მიყვარს და ჩემი ქვეყნის მტრები მიყვარს. მე ამ დონეზე ვერ მივედი. და ამხელა ქრისტიანი ვერა ვარ. მე არ ვამბობ ის, რომ ეს კარგია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გულახდილობა ჯობია რა. ამიტომ ყველას, ვისაც სურს ჩათრევა ამ საქმიანობებში, ღმერთმა გაუმარჯოს, მიხედონ თავიანთ საქმეს, ეს ჩემი პრობლემა არ არის, მაგრამ ვიღაცის დაკროლზე მოცეკვავე კაცი მე არა ვარ. მე ვუყურებ, რომ ჩემ ქვეყანაში თეოფილე მალაქიაზე მეტი მარაზმები ზიან იქ, თეოფილე მალაქია უცხო ქვეყანაში მაინც არის და ეგ სიტყვებით ბარტყუნობს და იძახის, რომ ეს პრაროკია, მაგრამ მაგაზე მეტი პრობლემა არის რა ქვეყანაში კაცო. იმან იყვიროს და იწივლოს და ჩაკვდება იმ ყვირილში და წივილში და იმ ცრუ მოძღვრებების გადაგებაში. ბოლო-ბოლო, ხო? შეაცდენს იქ 100 კაცს, 100 თუ 100 კაცი ყავს, 20-25 კაციანი მრევლი ყავს. აქეთ ვიკითხოთ ჩვენ, აქეთ. მაგნაირები საქართველოში ყველა კუთხეში აქვთ გახსნილი უკვე, რელიგიური დაზვერვით შემოსულები არიან, ქართულ ოცნებას ხელი აქვს მოწერილი იმაზე, რომ მართლმადიდებლური რელიგია იყოს ნიველირებული. თქვენ რა გონიათ ეს არ ხდება? როდესაც ესენი არიან დაკავებული მიწების დატაცებით, გადაფორმებით, გამახინჯებით, მთელი უბედურებით, 10,000 თეოფილე მალაქია ყავთ იქ. მე არ ვიცი ვინაა ფსევდონიმი, მისი სახელით და გვარი დაარქვით ყველაფერს და მელაპარაკეთ კაცო. მე რა ვიცი ახლა ვიღაცა მეზღაპრე რაღაცა იმას და მე რო ახლა თავზე გვირგვინი დამადგა დავით აღმაშენებელი ვიქნები? სადავე თეოფილე მალაქია მყავს ეს დედა მოტყნული. არის ჩვეულებრივი მოსარგებლე იდეებით და გამოყლევებულ ტიპებს უდგა სათავეში. მე რო კიდე ერთხელ ვიმეორებ, მე თავზე გვირგვინი რო დამადგა დავით აღმაშენებელი ვიქნები. აი ესაა ჩემი კომენტარები მაგათ მიმართა. მტრობა მაგ მალაქიებში კი არ არის. მტრობა არის საპატრიარქოში. რო საპატრიარქომ დაუშვა ამდენი ნაძირალის არსებობა ქვეყანაში. რო საპატრიარქო გახდა გამიჯნული საკუთარი სარწმუნოებიდან, რელიგიიდან, საზოგადოებიდან, რო საპატრიარქომ ეკლესიები გადააქცია ხურჯინებად და ფულის მოსაჭრელ ცეხებად. ესაა უბედურება, რომ უინტელექტო მღვდლების რაოდენობა გაიზარდა საზოგადოებაში და ერში. და მზად არიან დღეს ყველაფერს ხელი მოაწერონ, ლიჟბი ხელისუფლებიდან იყონ სუბსიდირებულები. ეს არის პრობლემა, ეს არის თეოფილე მალაქია არის შედეგი აი ამ ბოროტებისა. ცუდად დაორსულებული ნაყოფი, ქალი ცუდად არასწორად ყოველთვის შობს ნაბიჯვარს. აი ეს არის ნაბიჯვარი. ნაბიჯვარი არის აი ამ სექსუალური აქტის. პირდაპირ გეტყვით რა, არასწორი დამოკიდებულების ხელისუფლებისა და საპატრიარქოს მათი სექსუალური კავშირის ნაყოფი არის ეს თეოფილე მალაქია. აი ეგ არის. რაც უნდა ის თქვას და რაც უნდა ის აკეთოს, მაგნაირებმა კი არა, 1000 ჯერ მაგაზე დიდმა ნაბოზვრებმა, რაც უნდათ ის აკეთონ. გამოდგება აქ ვიღაცა გამოსირებული და იმას იტყვის, რომ ეს რუსეთომია, იმ რუსეთის დედასაც შევეცი, აგერ ვიტყვი. და იმათი პოლიტიკური იდეების დედაც მოვტყან. და ამათიც კიდე. იქ უცხოეთში რო არიან წასული და მარტო იმიტომ რო აგინებენ რუსეთს, რომ რაღაცა მხარე გამოჩნდნენ და საკუთარ ქვეყანაში არასოდეს არაფერი არ გაუკეთებიათ იმ რუსული ოკუპაციის, იმ თუნდაც ეროვნული ლიტერატურის გავრცელების, იმ რეზისტენციის, იმ ყველაფრის. მაშინ არ იყვნენ გმირები ქვეყანაში საქართველოში რო იმყოფებოდნენ, მაშინ არ ებრძოდნენ რუსეთს, არა. საქართველოდან რო გავიდნენ, მერე გახდნენ რუსებისთვის, რუსებზე მებრძოლი ადამიანები, ესენი, ეს ყლეები, ესენი. ომში ეგენი მე არ მინახია. მამების თაობაში იყო და როცა ჩვენი მამები ციხეში იჯდნენ და ებრძოდნენ რუსულ იმპერიალიზმს და რუსულ იდეოლოგიას, მაშინ ეგენი კანადაში გარბოდნენ და ითხოვდნენ პოლიტიკურ თავშესაფრებს და ბევრი ამ სხვაგან და სხვაგან და სხვაგან. ჯერ ერთი საინტერესო იყო რა, საბჭოთა კავშირის დროს იმას ვერ გადალახავდი, რა ქვია, სახლის ზღუბრს კგბ-ს რო არ ცოდნოდა და ეგენი საზღვრებს როგორ ტოვებდნენ ისე საბჭოთა კავშირის საზღვრებს, რომ უშიშროებამ არ იცოდა. რომელი პერებენშჩიკები ესენი მყავდნენ ეხლა მე რომ სივრცეები გადაეცურათ ისე რომ კგბ-ს ჯარს და პაგრანიჩნი ვოისკას ეს არ ცოდნოდათ. და ძალიან ბევრი შეკითხვები ისმის კაცო ამ ხალხთან მიმართებაში რა, წავიდა დარჩა ესე ისე არავინ არ იცოდა, ეს არის ტყვილი. სანამდე დაინგრევებდა საბჭოთა კავშირი, მუშაობდა ძალიან ძლიერი სისტემა სადაზვერვო მიმართულების, ეს იყო კგბ და აკონტროლებდა ყველას და იცოდა ყველა მათი ანასხლეტები აგერ არიან დარჩენილი დღევანდელ ხელისუფლებაში და მაშინ არ იქნებოდნენ? დაინგრა პოლიტიკური ელიტა ზევით თუ არა, კგბ რაც იყო მაშინ ის დარჩა დღესაც და ის მართავს სისტემას დღესაც იმ მმართველობაში რო არაფერი არ შეცვლილა, აგერ არის დღეს საქართველოს ხელისუფლების დღევანდელი ქმედება არის თავიდან ბოლომდე საბჭოთა სადაზვერვო სისტემის ანალოგი. აი ეგრეა ძმაო, ვლაპარაკობ, მე მეტი ახლა რა ვიცი რა ვთქვა, ვის რა უნდა ველაპარაკო, მე არასდროს მათთან თავი არ გამიყადრებია ლაპარაკში, არც გაუყადრებ არასდროს და არასდროს არ ჩამithვლია ესენი რაღაცა დონის ადამიანებთან, ადამიანებად, რომლების აზრით ჩვენი ქვეყნის გაჯანსაღებისთვის რაღაცა სასარგებლო იქნებოდა. ჩემთვის მე არ მაინტერესებს რა არავის ეთერებში მონაწილეობა რა. მე ამისთვის გამაჩნია სათანადო ეთერებიც, სათანადო პუბლიკაც და სათანადო მიმართულებებიც ამყავს რა. და ნებისმიერ დროს, როდესაც ეს ჩემ ქვეყანას დაჭირდება, მე სხვანაირად დავიწყებ მოქმედებებს კიდე, მაგრამ ამ ეტაპზე ეს წარმოუდგენელია საზოგადოება ჩაძირულია ამ იდიოტიზმში. ამ იდიოტიზმში. ვინ რა უნდა გელაპარაკოს იმაზე მეტი. ქრისტე ღმერთი რატო გაიწირა და რატო აცვეს? ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. ადამიანურ დონეზე რო დავიწყოთ საუბარი, რის მერე გადაწყდა უფლის მოსპობა მათი გონებით. მე გეტყვით თქვენ რის მერე გადაწყდა, როდესაც უფალმა მათრახი გააკეთა და დაერია ამ ნაძირლებს სინაგოგაში და მამაჩემის სახლიო სავაჭრო ცენტრად გადაგიქცევიათო, აი მაშინ ვერ აიტანეს უფალი. და ვინ ვერ აიტანა, იცი? იმ ეპოქის სამღვდელოებამ და იმ ეპოქის თეოფილე მალაქიებმა. და როდესაც შეიკრიბნენ ისინი სერობაზე და დაიწყეს ლაპარაკი იმისი, თუ რატო უნდა ყოფილიყო მოსპობილი ქრისტე, მთავარი მოტივი ეს იყო, რომ მან ხელი შეუშალა მათი ფულის და მათი ობშიაკის შეგროვებას. აი ეს არის სიმართლე. და რომის პროკურატორთან რომ მიიყვანეს დაჭერილი კაცი, ეხა რომანული სამართალი დღემდე მოდის, არავინ ახლა თუ ვინმემ არ იცის, ეს მისი პირადი პრობლემაა, მაგრამ თუნდაც აი რო აიღო ქართული სამართლის სისტემა, აი როგორც არის ჯანდაბას, მაგრამ გაუპატიურებული სისტემა გვაქვს, მაგაზე არ მინდა ეხლა ვილაპარაკო, მაგრამ ჩვენი არის გერმანულ-რომანული სამართლის სისტემა, ხო? და ძალიან ძლიერი სასამართლო სისტემა ქონდათ და სამართლებრივი სისტემა ქონდათ საერთოდ რომის ეპოქას. რომის ეპოქამ აჩუქა მსოფლიოს იურიდიული სამყარო. წესიერი გამართული იურიდიული სამყარო. აღმოსავლეთს თავისი ქონდა, მაგრამ ცივილური სამყარო თავისი ადვოკატირების სისტემით, თავისი იმით, თავისი იმით, თავისი იმით. გაოცდა კაცი პილატე. ამასო, ესო მაქსიმუმო, ესო აი ქრისტეს ქმედებები, რასაც ესენი დებდნენ ბრალად ჯაღმაიძეები რა, მაგეს ასე დავარქმევ მე, დღევანდელი საპატრიარქო საქართველოსი, რასაც დებდა ქრისტეს ბრალად, ეს რა იყო იცით? რომანული სამართლის მიხედვით მაქსიმუმ შეფასებული იყო ხულიგნობად. მაქსიმუმ. მიუხედავად იმ ეპოქისა, სადაც ადამიანის სიკვდილით დასჯა ჩვეულებრივი მოვლენა იყო. და ამას ვიღაცა კი არ ამბობს, ამას ამბობს მთავარი პროკურატორი ლომის. რომ მე ამ კაცის საქმეში ვერ უყურებ ისეთ სისხლის სამართლის დანაშაულს, რომელიც უნდა დაისაჯოს სიკვდილით. მაგრამ რა მოხდა? აი ჯაღმაიძეებმა, საპატრიარქომ, თეოფილე მალაქიებმა მოახდინეს პროკურატორის შანტაჟირება. ეს იყო შანტაჟი. ძალიან, აი თუ ეს ასე არ მოხდა, თუ არ დაისაჯა ეს ადამიანი, თუ ეს არ დაისაჯა ეს ადამიანი, უკაცრავად ვერ ჩავრთავ ვერავის რა. მაშინ თქვენს გავლენას ექნება აქ პრობლემა, ანუ ოკუპირებული რო ყავდა ისრაელი და ეს ხალხი საცოდავი, ამგენში გექნებაო პრობლემაო. და იძულებული გახადეს ტიპი, პილატე, იძულებული გახადეს, რომ ჯვარს ეცვა კაცი, რომლის დამნაშავეობის ბოლომდე არ სჯეროდა, იმას არ დაუჯერებია, რომ ქრისტე დამნაშავე იყო. და ახლა ნუ მე მის რელიგიურ ბრალზე ვერ ვილაპარაკებ, ვერ ამას თეოლოგიურად ვერ გავშლი, თუმცა სამართლებრივად და კაცურად და ადამიანურად გიტყვით რა. რამოდენიმეჯერ ეცადა ის, რომ ქრისტე აერიდებია აი ამ სასჯელს. ერთი თუნდაც გაროზგვით, მისი გადმოსახედიდან ეს სხვანაირად არ იყო რა. გაროზგია და გაუშვიდო, არა, ესენი ჯაღმაიძეები არ ისვენებდნენ. ჯაღმაიძეებს უნდოდათ ქრისტეს სისხლი და მალაქიებს. მეორე შემთხვევა, არჩევანი გააკეთებია თვითონ. და ვინ აირჩიეს? ყაჩაღი, მკვლელი ბარაბა აირჩიეს და ქრისტე გააქრეს ჯვარზე. და ბოლოს ადგა და პილატე პონტუელმა ხელები დაიბანა პონტი პილატემ, აი არ ვჩივარ, ეს თქვენი არჩევანია, რაც გინდათ ის გააკეთეთო. მაგრამ რეალურად რო ვილაპარაკოთ რა, როგორც მართველს, როგორც პროკურატორს, როგორც თუნდაც იმ რომის სამართლის მიხედვით, ხო, ეს არ ხსნიდა მას პასუხისმგებლობას სამართლებრივ სამართლის წინაშე. ერთადერთი რაც გააკეთა ის, რომ არ იყო ქრისტე რომის მოქალაქე, არ ქონდა მას სხვა სისხლის სამართლებრივი ვალდებულებები და იფიქრა რა, შეიძლება მორალური პასუხისმგებლობა მქონდეს უდანაშაულო ადამიანის დასჯის შესახებ და ისიც იმ წმინდა მოტივებით, რომ შევინარჩუნე რომის სიძლიერის და გავლენის სათავეები აქ რო არ მომხდარიყო ბუნტი და დებოში. და გააკეთეს რეალობაში ეს პილატეს გამოყენებით ჯაღმაიძეებმა, საქართველოს საპატრიარქოს ნაირმა ტიპებმა და თეოფილე მალაქიას ნაირმა მწიგნობრებმა. აი ეს არის სიმართლე. და სხვა განსჯას ჩვენ ამაში ნუ უყურებთ. რადგან თქვენ წაიყვანეთ ეს საუბარი აქეთკენ, მეც აქეთ გამომდინარე აქედან გიპასუხეთ ის რეალობა რაც არის. არ გავაგრძელებ დღეს მეტ ლაპარაკს, მე მინდა რომ აქ დავასრულო ჩემი გამოსვლა და თითოეულმა თქვენგანმა იცოდეს ეს, რაც ახლა ხდება ქვეყანაში, ხო? ეს არ ემსახურება საქართველოს გადარჩენას, ეს არის ხელისუფლების ხელში ჩაგდების კიდე ერთი მეთოდი და მოსულები იქ მოიქცევიან გაცილებით უფრო სასტიკად, ვიდრე ქოცები ამ ბოლოს. ქოცების ყოფა არის ძალიან შერბირებული ქვეყანაში, პირდაპირ გეტყვით რა. ქოცები თუ ვინმეს მიმართ იჩენენ აგრესიას, ესენი არიან მხოლოდ ნაცები დღეს. ქოცებს არ აწყობთ საზოგადოების ისედაც მშიერი, გაღატაკებული, გაუბედურებული, კრიმინალიზმამდე მისული საზოგადოების კიდევ უფრო გაწვალება არაფერში არ აწყობთ. ამიტო არის ის ეგრეთ წოდებული ამინისტიებიც რო გააკეთეს, ამიტო არის რომ კიდე რაღაცას აიმედებენ ადამიანს, თვითონ ჩადიან ამ დანაშაულს. სოციალურ დონეზე აი შენ მოქალაქეს იქამდე რომ მიიყვან კრიმინალი განახორციელოს, ხო? მერე თავისთავად შენ ხო იცი, აქ ქოცებმა ხო იციან, რომ თვითონ მიყავთ ადამიანები შიმშილის დონემდე და თუ ვინმე საჭმელს იპარავს და კრიმინალი ხდება, ეს იმიტომ არ ხდება კრიმინალი, რომ მას უნდა, ის იძულებულია ეს რომ გააკეთოს რა. და ბევრია ესეთი უბედურება, ბევრია ესეთი დოსიეები, რომლის ლაპარაკიც რა ვიცი ახლა. შეიძლება პირადული იყოს ვინმე სახელითა გვარითა არ მინდოდეს რა, მაგრამ ვიცი რო არის ძალიან მძიმე შემთხვევები არის ამისი მომხდარი. ანუ განათლების სისტემიდან ამოიღეს ყვარყვარე თუთაბერი ქოცებმა, არ აწყობთ, რომ ყვარყვარე თუთაბერი ცნობიერების თემა იყოს იქ ყვარყვარის ციხე არ მოწონთ, იქ ყვარყვარეს ციხე არ მოწონთ, იქ არ მოწონთ, მე ისევ ავცოცდები არ მოწონთ, მე იქ ბევრი რამე არის ისეთი პოლიკარპე კაკაბაძის მართლაც ამ განუმეორებელ ნაწარმოებში, რომ ქართულ ოცნებას ეს მიაჩნია საშიშად. რაც არ გაუკეთებია ნაციონალური მოძრაობის დროს ამ ნაბოზვარ სააკაშვილს, ის გააკეთა ქართულმა ოცნებამ რა. უკვე იდეოლოგიურად უყურებს ამ ყველაფერს, თავისი ეგზისტენციალური პრობლემები აქვს, ყოფნა არ ყოფნის. და არ იცის რა გააკეთოს. ამას გაანება თავი და შეეხო ისეთ ნაწარმოებებს, ისეთ პოეზიას შეეხო გალაქტიონის, როგორც არის ჩემი ეფემერა. ხა ბევრმა იცის, არ იცის, მე ვერ დავიწყებ აქ ლექსების კითხვას, მაგრამ იდეა შეხედეთ რა ხდება. აქ თვითონ გალაქტიონი ელაპარაკება ქვეყანაში იმ ტალღებს, იმ ძალას, იმ ამირანს, იმ მითიურ ქმნილებებს, რამაც უნდა შეცვალოს მისი ქვეყნის გარდაქმნა უნდა დაიწყოს. ესეთი რაღაცა არ აწყობთ ქოცებს, რომ რამე შეიცვალოს ქვეყანაში. იდეურ დონეზე ეს საშიშ რაღაცას წარმოადგენს მათთვის და თუ მაგალითად სკოლაში მასწავლებელი ისის თუ შერჩა ნორმალური ლიტერატური, რომელიც ბავშვის ცნობიერებამდე ამას დაიყვანს, ეშინიათ, რომ ბავშვმა მსგავსება არ ნახოს ამ ლიტერატურულ პოეზიურ ქარაგმასა და დღევანდელ პოლიტიკურ მოვლენებს შორის. აი ესეთი მომენტებია რა. ვინმეს არ მიეცეს ინტერპრეტაციის საშუალება იმისი, რომ ქოცებზე თქვან, რომ ცუდია. ეგ კიდე ბევრი რაღაცეები ამოიღეს ბახტრიონი მაგალითად, ვაჟა-ფშაველასი. როგორ შეიძლება ბახტრიონი ამოაგდო და არ ასწავლო ახალ თაობას. მე ემიგრაციაში ვარ აგერ და ჩემ შვილებს დღემდე ვუხსნი, დღემდე ვეუბნები, დღემდე მომაქვს ის კულტურა და ვალდებულიცა ვარ ეს გავაკეთო. და ამათმა აგერ სასწავლო წიგნებიდან ამოიღეს და სამაგეროდ რა გააკეთეს? ისტორიაში კიდე ძალიან ბევრი აჯანყებებია გამოღებული თავები, ისეთი რაღაცეები, რომ აი რაც ქართული ერის მართლა თვითმყოფადობას უქმნის ფორმულას რა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე რა, ჩვენი ერის აბორიგენულ წარსულს პობს, ისეთი რაღაცეებს შეეხნენ ეს იდიოტები. ხო და სამაგეროდ ჩადეს ისტორიაში რა როგორი გმირია კობაია კობალაძე, რიაზანის სასწავლებელ დამთავრებული ნაბიჭვარი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რომელმაც ხუთწლიანი რიაზანის სამხედრო სასწავლებელი დაამთავრა ერთ წელიწადში და გამოგზავნეს მერე საქართველოში სპეცოპერაციების საკეთებლად ეროვნული ხელისუფლების წინააღმდეგ და ხელმძღვანელობდა მას ზაკოს ეგრეთ წოდებული ოფიცერი. ზაკო არის ზაკავკასკი ვაენი ოკრუგი და უკეთებდნენ მას დავალებების მიცემას და გახადეს საქართველოში გენერალი. და ესეთი კაცი თურმე ისტორიაში შესასვლელია საქართველოს ისტორიაში და თაობამ უნდა წაიკითხოს და უნდა იცოდეს კობაია კობალაძის სახელი, რომლის შვილმაც უპატიოსნესი კაცი ლამის მოკლა ქუჩაში და მერე კობაია კობალაძემ ის ჩუმად გამოიყვანა და გაარიდა პასუხისმგებლობას მკვლელობის მცდელობისთვის კი არა, ჩვეულებრივი პატარა ხულიგნობისთვის. აი ესეთი რაღაცეებია. ხალხო, აქ ჩვეულებრივი რაღაცეები კი არა, ტოტალური ღალატი ხდება ქვეყნის. ტოტალური ღალატი ხდება ქვეყნის ორივე მხრიდან. ვინაა კობაია კობალაძე, გარდა იმისა, რომ პუტჩისტია? თინა ხიდაშელის რესპუბლიკური პარტიის უსაფრთხოების სამსახურის უფროსად ნამუშევარი ნაძირალა. და კიდე ბევრი და ბევრი ამბებია, აგერ გიორგი თავდგირიძე მაგალითად, რომელიც თინა ხიდაშელის მინისტრთა აპარატში მრჩევლად მუშაობდა. აკია ბარბაქაძე, რომელიც მარგველაშვილის მრჩეველი იყო სამხედრო საკითხებში, აკია ბარბაქაძის კიტოვანშინები რა. იქეთ გახედეთ ვინ არის? იქეთ არის დევი ჭანკოტაძე, რომელიც D30-ის ქვემეხს ესროდა ზვიად გამსახურდიას კაბინეტს პარლამენტში, რო დაიწყო პუტჩი. და ესენი ყველა კიტოვანის დაქვემდებარებაში მყოფი ტიპები, აი მაგალითად კობა კობალაძე იყო მისი ძაღლის გამსეირნებელი და ბომბორა ერქვა იმ ძაღლს და შეარქვეს მერე ამას ბომბორა. ხო, აი ბევრმა ახალგაზრდობამ ეს არ იცის. ჩვენ ისტორიას აქ უნდა ვწერდეთ სიმართლის ლაპარაკისთვის. ჩვენ ისტორიას უნდა ვწერდეთ ისეთი მომენტებისთვის, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ხალხისთვის. არასოდეს აი ეს ნაბიჭვარი აკია ბარბაქაძე, რომელსაც თბილისში აქვს მაგალითად მიტაცებული, ეგრეთ წოდებული მიწისქვეშა გადასასვლელები და იქ ბიზნესები აქვს მოწყობილი და კოჯორ ტაბახმელაში უზარმაზარი სახლი აქვს მithვისებული და მიწა. აი ეს არის ეს ღორიშვილი ეს. არასოდეს პოლკოვნიკის ჩინს ხო ატარებს, არასოდეს არ ყოფილა უფროსი ლეიტენანტი. ლეიტენანტი, უფროსი ლეიტენანტი, კაპიტანი, ვიცე-პოლკოვნიკი და მერე პოლკოვნიკი. პირდაპირ ქართველი ერის დახვრეტის გულისთვის ნაბოზვარმა კიტოვანმა მისცა პირდაპირ პოლკოვნიკის წოდება. ასეთი რაღაცა არასოდეს არსად არ ხდება არც ერთ ქვეყანაში, აფრიკაში ერთმანეთს რო ესევიან და კლავენ და დიდი ვარსკვლავები რო ადებთ ასე აფრიკელ გენერლებს და ბერეტები რო ახურიათ თავზე, იქაც არ ხდება ესეთი დაწინაურება. და ასეთი ადამიანები ჩვენ უყავდა ჯარში, უყავდა მერე პოლიტიკაში და ეხლა კიდევ უნდათ დაბრუნება იქ. ვინ არის თავგირიძე? აი ძალიან მარტივად რო გითხრათ, გარდა იმისა, რომ ბინა უყიდა თინა ხიდაშელმა და აკადრებია ყველაფერი რაც იკადრა, ხო? სად არის ის ეთერი? აი ამ ნაბოზვარმა თარხან მოურავმა და ნაბოზვარმა ირმა ინაშვილმა მისი ობიექტივიდან რო გააქრო. ესენი ყველა დავით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ვინც უყურებთ ჩემ არხს და მოიწონეთ და გააზიარეთ. დიდი თხოვნა მექნება. ირმა ინაშვილმა და თარხან მოურავმა მის ობიექტივიდან გააქრეს გადაცემა დავით თევზაძის და გურამ ნიკოლეიშვილის, ეს საოცარი გადაცემა სხვათა შორის, სადაც რატო ვლაპარაკობ ამას, იცით, დავით თევზაძის დაქვემდებარებაში იყვნენ ესენი ყველა, ის რო თავდაცვის მინისტრი იყო. და ვიღაცა კი არ ლაპარაკობს ამაზე რა. მე მჯერა შენი ამჯერა შენი მასაკის არ იყავი შენი იყავი, არა, ასე კი არა. ლაპარაკობს მათი მეთაური და მათი მინისტრი, ვინ იყვნენ ეგენი სინამდვილეში. მართლა ეს ნაბოზვრები. და ძალიან მოკლე მონაკვეთს გავიხსენებ ამ ინტერვიუდან, როდესაც თავგირიძე გერმანიაში იქნა გაგზავნილი და აკია ბარბაქაძე და ვერ ჩააბარეს იქ გამოცდები. უბრალოდ ქვეყანას ჭირდებოდა, რომ ვიღაცა ევროპაში თუნდაც რაღაცა დონის ნანახი ყოლოდა ჯარს ხელმძღვანელად. და გერმანიის ელჩს თხოვეს მერე, რომ ექო გამოცდაზეო რო ჩაიჭრაო აკია ბარბაქაძეო, იქნებაო რამენაირადო იმას ქნასო რა. ჯარიცხოთო იქ სასწავლებელშიო თუ არაო, მაგასჭკვიანი აქ არავინ არ გვყავსო მეტი. და აი აწიეს და დაწიეს იქ და დააჯინეს. ანალოგიურად თავგირიძეც. ეს დებილები გერმანულ ენას კი არა, ქართულ ენაზე ვერ ლაპარაკობენ, ეს დებილები ესენი. და რას აკეთებდა ეს თავგირიძე, იცით თურმე? მიდიოდა სპეციალურად სამხედრო ბაზაზე, რომლის მეთაურიც იყო აფხაზეთის ომის მართლა ნაიარები მეთაური და სპეციალურად თურმე გერმანულად ლაპარაკობდა იმასთან იმას რო ვერ გაეგო და ამას რო თავზე დაეხედა ზევიდან. ეს გადაცემა მოჭრილია და გაქრობილია საერთოდ ეთერიდან. და ამიტომ აი რომელ პრეტენზიაზე აქვთ ლაპარაკი ამ ქართული ოცნების ტრაკებს, ამ ხიდაშელს, იმას ირმა ინაშვილს და ამ იმას თარხან მოურავს. უშიშროებას რაც არ აწყობს, იმას იღებენ და აქრობენ და შლიან. და გამოვა აქ ვიღაც გამოყლევებული მეტრაკე ბონდო მძინარაშვილი და იმას დაიწყებს, რა ქვია. ენას წააგდებს კიდე დემოკრატიის და ღირებულებების სახელით. და მეორე საყვარელი იქ ჩაჩიბაია ამავე არხზე უზის იქ. ილია ჩაჩიბაია და ბონდო მძინარაშვილი. გმირები. სალაპარაკოს და სათქმელის მეტი რა არის? საზოგადოებამ იმის 10% არ იცის სინამდვილეში რაც ხდება და რაც არის. მაგრამ ყველაფერი ითქმება და ყველას მიმართ ითქმება. აქ მაგიტოვა რომ დედა გიტირო ზუსტად. ეხლა ამ ეტაპზე მე ამ გამოსვლას დავასრულებ და როდესაც თქვენ გამოჩნდებით, კიდე გამოჩნდებით და დედას გიტირებთ. მაგის პრობლემა არ არის.